გავხდებით იმ ახალი სივრცის ნაწილი, რომელიც ასე ძალიან შეგდებოდა ქართულ მარკეტინგულ სფეროს. დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება მარკეტერის გუნდის წევრის, ჩვენი მეგობრის და ყველასათვის საყვარელი ადამიანის ირაკლი ღუნიშვილის ხსოვნას. და თქვენ წინაშე წარსდგება 14 სპიკერი, 14 ძალიან გამოცდილი, საინტერესო ადამიანი, რომლებიც შემოგთავაზებენ უნიკალურ პრეზენტაციებს. First of all, may I welcome you all to the first Spotlight event in Georgia. I also feel very honoured, along with my colleague Steve Brown, which I think is hiding at the back, to believe the only two foreigners that are in this room tonight. So thank you for inviting us both along to obviously witness this event this evening. Romantic love is a fickle friend.
ძალიან პასუხისმგებლობით მოვეკიდე ამ ყველაფერს და შევეცადე რომ რაღაც საინტერესო თემაზე მელაპარაკა და საინტერესო რაც იმედი მაქვს რაც დაფასდა საბოლოო ჯამში. რა თქმა უნდა, თვითონ შინაარსობრივად ძალიან კარგი რაღაცა არის, როდესაც ხდება რაღაცა სფეროს წარმომადგენლების შეკრება და იმათ მიერ ვისაც აქვს გამოცდილება, რაღაც ოდნის გაზიარება. ეს ყველა შემთხვევაში სასარგებლო არის.